შეიძლება თუ არა კურდღლის საყელურით გასეირნება. კურდღლის პატრონებს ხშირად სურთ მათი მეგობრის გარეთ სასეირნოდ გაყვანა, რადგან ამით ბევრი ადამიანის ყურადღებას იპყრობენ და საკუთარ შინაურ ცხოველთანაც ბევრ დროს ატარებენ. ეს ბუნებრივიცაა, მაგრამ უნდა გახსოვდეთ, რომ საყელურით გასეირნება კურდღლისათვის შეიძლება სავალალო შედეგებით დასრულდეს. როცა ისინი ღია და ხალხმრავალ სივრცეში გაყავთ, გახსოვდეთ, რომ მათ ესმით ის, რაც თქვენ არა. ასევე მათი შეშინება ძალიან ადვილია. შეშინებული კურდღელი კი სწრაფად და სახიფათოდ მოძრაობას იწყებს, რაც ხშირად ცუდად მთავრდება. დაბმულმა კურდღელმა შეიძლება საკუთარი თავი სერიოზულად დაიზიანოს.